ბუტარობა კიძის დედა ია მეტრეველი პროკურატურაშია დაბარებული. მას იმ საქმეზე დაკითხავენ, რომელზეც ინფორმაცია სახალხო დამცველმა გაავრცელა. მეტრეველი აცხადებს, რომ ომბუდსმენის მიერ დასახელებული პატიმარი ერთი წლის წინ დაუკავშირდა და აცნობა, რომ მისი მკვლელობა დაუკვეთეს. მეტრეველმა დღეს კიდევ ერთხელ დაასახელა კონკრეტული სახელები და გვარები. მოუყვნენ რა უნდა გაეკეთებინა, როგორ უნდა მოეხდინა ჩემი მკვლელობა. მაღაზიაში შეყვები ვითომ და ყაჩაღობის მიზნით და იარაღს მიადებ შუბლზე და მოკლავო, ესეთი ის კონდეთ გეგმა და როდესაც ბატონი იურის უბედურება მოხდა, მე უკვე მართლა დავწმუნდი, რომ მეც ასევე მემუქრებოდა საფრთხე და სრული შესაძლებელი იყო, რომ იგივე მომსვლო და მე. ჩემი შვილის საქმეში არის ფირცხალავა ბრალდებული. ბატონ იურისთან ხო საერთოდ მთავარი მოქმედია და მისი დაგეგმილი იყო ეს ოპერაცია და მე ჩემი გაოცება მინდა გამოხატო, რომ დღემდე ეს ადამიანი არის გარეთ და ჯერ კიდევ არ არის აყვანილი.